სოფლიო ფეხბურთის ისტორიას არაერთი მაღალი დონის ვარსკვლავი ახსოვს. მარადონა, იოსებიო, გარინჩო, ვეა, რონალდო, რონალდინიო, პელე, მესი, რონალდო, ნეიმარი, იბრაგიმოვიჩი და ბევრი სხვა. ისინი არიან ფეხბურთის ლეგენდები, მაგრამ გარდა ამისა მათ აერთიანებთ კიდევ ერთი რამ. ეს არის მათი ბავშვობა სიღარიბეში, საჭმლის, ფულის და სიმდიდრის გარეშე. წარმატებისთვის არ არის საკმარისი ტალანტი, მნიშვნელოვანია მტკიცე ხასიათი და ფსიქოლოგიური მდგრადობა. ბავშვობა კი საუკეთესო დროა ფსიქოლოგიური მდგრადობის გამტკიცებისთვის. მაშინ ვერც ერთი მათგანი ვერ წარმოიდგენდა, რომ ზუსტად ფეხბურთი მოუტანდა მათ მსოფლიო აღიარებას. მე არ ვისაუბრებ მათ საფეხბურთო ბიოგრაფიაზე, მე ვისაუბრებ მათ ძლიერ ფსიქოლოგიაზე და ურთულეს გზაზე, რომელიც თამამად შეიძლება ითქვას, რომ მოტივაცია თანამედროვე ახალგაზრდა ფეხბურთელის კარიერაში. ზლატან იბრაგიმოვიჩის ცხოვრება ურთულესი ბავშვობით ხასიათდება. მისი მშობლები გახლდათ ემიგრანტები ბოსნიიდან. მამა ალკოჰოლზე დამოკიდებული იყო. ფეხბურთზე სიარულის პარალელურად ადრეული ასაკიდან ის დაკავებული იყო ველოსიპედების ქურდობით, რათა გამოეკვება თავისი თავი და გაჭირვებული ოჯახი. 15 წლის ასაკში თითქოს და ის გატყდა ფსიქოლოგიურად და მიიღო გადაწყვეტილება ფეხბურთის თამაშისთვის თავი დაენებებინა. მაგრამ მალმიოს ახალგაზრდული გუნდის მწვრთნელმა შეძლო მისი დაყოლება და დარწმუნა ნება, რომ მას შეეძლო მსოფლიო დონის ფეხბურთელი გამხდარიყო. სახლი, სადაც ნეიმარმა ბავშვობა გაატარა, მდებარეობდა სან პავლოს ერთ-ერთ წყნარდაღარი უბანში. სახლიდან რამდენიმე კვარტალში მდებარეობდა ნაგავსაყრელი. მათი ოჯახის სახლი არაფრით გამოირჩეოდა სხვა სახლებისგან, ტიპიური ბრაზილიური ქოხი. მაგრამ აღსანიშნავია ეზოში დანთებული მაგიური ფეხბურთი, ფეხშიშველი ვირტუოზებით, რომლებიც დაშვებული ბურთით არნახულ სანახაობას ქმნიდნენ. ადგილი, სადაც ფეხბურთი მათი არსებობის და ბედნიერი ბავშვობის უმთავრესი საშუალება იყო. მიუხედავად ბევრი სირთულეებისა, მან შეძლო ურთულესი წინააღმდეგობების გადალახვა და მსოფლიო აღიარების მოპოვება. ეს დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ფეხბურთელია. მისი საცხოვრებელი სახლი მდებარეობს პარიზში და შეფასებულია 5 მილიონ ევროთ. ლეონელ მესი დაიბადა არგენტინის ქალაქ როსარიოში. მამა გახლდათ მუშა, ხოლო დედა დამლაგებელი. ოჯახი საკმაოდ გაჭირვებულად ცხოვრობდა. ლეონელს ბავშვობაში დაუდგინდა დიაგნოზი ზრდის ჰორმონების დეფიციტი. მშობლებს არ ჰქონდა საშუალება, რათა ემკურნალა შვილისთვის, ეს კი მისი საფეხბურთო კარიერაზე წერტილის დასმას ნიშნავდა. მაგრამ საბედნიეროდ ბარსელონას სკაუტებმა შეამჩნიეს ახალგაზრდა ტალანტი. მაცურლად დააფინანსეს მესის მკურნალობა და ოჯახის ევროპაში გადასახლების ხარჯები. მესი კი ჩაირიცხა ბარსელონას აკადემიაში და გამოზარდეს ფეხბურთის ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშე. მესის საცხოვრებელი სახლი საკმაოდ ძვირადღირებულია და ითვლება ულამაზეს არქიტექტურულ შენობად. არაფრით გამორჩეული ბავშვობა ჰქონდა კრიშტიანო რონალდოს. მისი ოჯახი ხისგან აშენებულ სახლში ცხოვრობდა. დედა იყო პოვარი, ხოლო მამა მებაღე. ბავშვობაში რონალდოს ყველაზე საყვარელი საჩუქარი გახლდათ ბურთი, რომელიც მისი ყოველდღიურობის გამოყოფილი ნაწილი იყო. ფიქრი წარმატებაზე და მებრძოლის სული მას ეხმარებოდა სირთულეების გადალახვაში და მისი მტკიცე ხასიათის ჩამოყალიბებაში. წლებთან ერთად ეტაპობრივად იცვლებოდა მისი ცხოვრების სტილი. დღეს მის პიროვნებას წარდგენა აღჭირდება. მან თამამად დაიმკვიდრა თავისი ადგილი ფეხბურთის მსოფლიო ლეგენდების გვერდით. ბევრი ვარსკვლავის მსგავსად, ლუის ნაზარიო დე ლიმა რონალდოც რიო დე ჟანეიროს ღარიბ ღატაკ ოჯახში დაიბადა და გაიზარდა. მამამისი სატელეფონო კომპანიაში მუშაობდა, დედა კი პიცერიაში დამლაგებელი იყო. 4 წლის ასაკში რონალდომ მამისაგან სამოყვარი საჩუქარი, ტყავის ბურთი მიიღო და მას შემდეგ ის ბურთის გარეშე აღარავის უნახავს. ბიჭუნას მოზრდილები ახლოს არ იკარებდნენ და მას იზღად არჩენოდა თავის საყვარელ ტყავის ბურთთან ერთად განმარტოებულიყო. გავიდა დრო. რონალდო ყოველდღიურად საოცარი მონდომებით ვარჯიშობდა, თავსარ ზოგავდა. მისი ფენომენალური სისწრაფე, გოლის ალღო და განუმეორებელი დრიბლინგი აუცილებდა მილიონობით გულშემატკივარს. სამწუხაროდ, მისი კარიერა ურთულეს ტრამვებს უკავშირდება, რომლის გამოც მას ადრე მოუწია საფეხბურთო კარიერის დასრულება. მიუხედავად ამისა, ის დღეს წარმატებული საფეხბურთო მენეჯერია და ფლობს საკუთარ საფეხბურთო კლუბს. გახსოვდეს, რომ ამ დიდ კონკურენციაში არიან ზუსტად შენსნაირი მოზარდები, რომლებიც იქნებ შენზე მეწინდომები. ყოველი დღე, ყოველი ვარჯიში, ყოველი მატჩი
არის ნაბიჯი იმ ურთულეს გზაზე, რასაც მსოფლიო საფეხბურთო სამყაროს აღიარება ქვია და მას ახერხებენ მხოლოდ ისინი, ვისაც ძლიერი და მტკიცე პიროვნული ფსიქოლოგია აქვთ. ფსიქოლოგია, რომელიც თავისი არსით სულის მოძღვრებას ნიშნავს. შენ სულს, შენზე უკეთ ვერავინ შეიცნობს და იყავი საკუთარი თავის ფსიქოლოგი.